გვიანობამდე ზეიმობდნენ ახალციხეში, რაბათის საზეიმო გახსნა. შარლ აზნაურის კონცერტზე ადგილობრივი მოსახლეობა, თბილისელი სტუმრები და უცხოელი ტურისტები შეეკრიბნენ. ერთწლიანი რეკონსტრუქციის შემდეგ რაბათის კარი ყველასთვის გაიღო. ის, ვინც 7 ჰექტარზე გაშენებული ციხე-ქალაქის საკუთარი თვალით ნახა, აღფრთოვანებას ვერ მალავდა. დაბრუნებული დიდება და გაცოცხლებული ისტორია სამხრეთ საქართველოში. ეკა სოსელია გიამბობთ. Le poids et l'ennui me courbent le dos. რაბათის ისტორიული ციხე-ქალაქის საზეიმო გახსნის ცერემონიაზე საღამოს მთავარი კულმინაცია შარლ აზნავურის კონცერტი იყო. მომღერალი საქართველოში სპეციალურად ამ დღისთვის ჩამოვიდა. შარლ აზნავურმა სცენაზე 16, მათ შორის რამდენიმე ახალი სიმღერა შეასრულა. კონცერტს, რომელსაც რვაკაციანი ბენდი აფორმებდა, რაბათის განახლებულ ციხესიმაგრეში უამრავი ადამიანი ესწრებოდა. მათ შორის საქართველოს პრეზიდენტი ოჯახთან და საქართველოს ოლიმპიურ ჩემპიონთან ერთად. კონცერტი საათნახევარს გაგრძელდა. პრაქტიკულად ისე ვგრძნობ თავს, როგორც საკუთარ სახლში. მამაჩემი წარმოშობით აქედან იყო. ემიგრაციაში რომ არ წავსულიყავით, ჩვეულებრივი ქართველი ვიქნებოდი, მაგრამ არა უშავს, ახლა მთელი სულით და ქულით მაინც ქართველი ვარ. კონცერტის დასრულების შემდეგ რაბათის კომპლექსში პირველი ვარსკვლავი გაიხსნა. შარლ აზნავურის სახელობის ვარსკვლავი მომღერალთან ერთად საქართველოს პრეზიდენტმა ხალხური სიმღერის ფონზე გახსნა. შარლ აზნავური ამბობს, რომ საქართველოში უკეთესობისკენ მკვეთრმა ცვლილებამ გააოცა. მრავალი წელია ბისში არ გამოსულ ვარ და ამჯერად იმდენად მშობლიურ გარემოში ვიგრძენი თავი, რომ გამონაკლისი გავაკეთე. მესამეჯერ ვარ საქართველოში და მართალი რომ გთქვა, წინა ჩამოსვლების დროს ცოტა იმედგაცრუებული ვიყავი. ამჯერად სასიამოვნოდ გამაცვიფრა მკვეთრმა ცვლილებებმა უკეთესობისკენ. განსაკუთრებით ავღნიშნავ ახალ მშენებლობებს, თქვენ ახალ არქიტექტურას. სრულიად განსაკუთრებული ხელწერა აქვს, რაც იშვიათია. ასე მაგალითად, მონრეალში რომ ჩადიხარ, თავი ნიუ-იორკში გონია. თქვენი ახალი არქიტექტურა კი შთამბეჭდავია და ძალიან ორიგინალური. ბევრი პრობლემის ფონზე საქართველოში მაინც ოქროს ეპოქა იწყება. ეს განცხადება უკვე საქართველოს პრეზიდენტმა გააკეთა. მიხეილ სააკაშვილის თქმით, განახლებულ სიღნაღს, თელავს, ბათუმს, ქუთაისს და საქართველოს სხვა ქალაქებს სოხუმიც აუცილებლად დაემატება. აი მე და მე უფე ვლაპარაკობთ წეღან, რომ მე უფე ნიკოლოზ და მე რომ ჩვენ უნდა გავაცნობიეროთ რეალურად იმ გაჭირვების ფონზე, იმ ბევრი პრობლემის ფონზე, რაც გვაქვს ჩვენი ოკუპირებული ტერიტორიების ფონზე, რომ საქართველოში მაინც იწყება ოქროს ეპოქა. ბათუმი. ჯერ სიღნაღიდან დაიწყო. მერე ბათუმი. ეხლა როგორც კეთდება თელავი. როგორც კეთდება მესტია და სვანეთი. როგორც კეთდება, როგორც გაკეთდა ახალციხე, რომელიც არის წარმოუდგენელი, მართლა მსოფლიო დონის წარმოუდგენელი მიღწევა. როგორც გაკეთდება ლაზიკა, როგორც კეთდება ქუთაისი, როგორც გაკეთდა თბილისის ცენტრი, ისე როგორც არასდროს თბილისის ისტორიაში ერთდროულად არ ყოფილა აღშენებულა, ვინც რა უნდა ილაპარაკოს, ეს არის ოქროს ეპოქა საქართველოში და ამას აუცილებლად დაემატება სოხუმი. ჩვენ ამას დიდ გორობას ვზეიმობდით, 30 წელზე მეტი დაჭირა დავით აღმაშენებელს, ვიდრე მან აიღო თბილისი. ჩვენთვის დრო არის გამოსაყენებელი იმისათვის, რომ ეს ყველაფერი ვაშენოთ, გავძლიერდეთ, რეფორმები ჩავატაროთ, არ დავიხიოთ უკან, არ წამოვეგოთ მტრის ანკეს, ვიმოძრაოთ წინ და არა უკან და საბოლოო ჯამში ჩვენ ყველაფერს დავიბრუნებთ, იმიტომ რომ ამ ქვეყანა, რომელიც აი ამ ემებს აშენებს, შეუძლებელია რომ ის არ გამთლიანდეს. და ეს მართლა ეს ააშენა არა პრეზიდენტმა, არა პრემიერ-მინისტრმა, არა ჩვენ კი არა ვაშენეთ, ხალხმა ააშენა. დღე და ღამე როგორი ცივი ზამთარი იყო აქ, მე თვითონ არ მჯეროდა, როგორ პირობებში ღამე არ გაჩერებულა, ერთი ღამეც კი მუშაობა -30 გრადუსში რომ მეც აქ იყო წელს ზამთარში. აი ეს შეუვლიათ ქართველებს. ყველა გაოგნებულია, აი ესეთ რაღაც აშენება 9 თვეში არის წარმოუდგენელი აბსოლუტურად. და მე მინდა გვესმოდეს, რომ მართლაც შეიქმნა საქართველოს ჯერ კიდე არის მგრეველების ბრიგადა, მაგრამ არის ძალიან დიდი კლასი მშენებლების და აღშენებლების. ამ ოქროს ეპოქის საკუთარი ხელებით შექმნილების. მართლა ძალიან მაგარი ხალხის. და მე ამ ხალხს მინდა ვუთხრა დიდი მადლობა. რაბათის კომპლექსის საზეიმო გახსნას მთელი საქართველოდან საგანგებოდ ჩასული უამრავი ადამიანი დაესწრო. ქალაქის რამდენიმე წერტილში დამონტაჟებული იყო სპეციალური ეკრანები, რომლის საშუალებითაც კონცერტისთვის თვალის მიდევნება ნებისმიერ მსურველს შეეძლო. დასრულების შემდეგ ემოციებს ვერავინ მალავდა. ძალიან ლამაზია გარშემო. ეგ უფრო მრავალფეროვნებს. სხვა არის როცა ტელევიზორში უსმენ და სხვა არის როცა ესე ცოცხლად უსმენ, თან ესეთ გარემოში. მე ძალიან მომწონს ეს კონცერტი, ძალიან აღფრთოვანებული ვარ აი როდესაც გაკეთდა, იმედი მაქვს ძალიან ბევრი ტურისტი ჩამოვა აქ. საუცხოოდ არის ყველაფერი გაკეთებული. არ გვეგონა ნამდვილად. და მოლოდინს გადააჭარბა. ძალიან მომეწონა განახლებული რაბათი, იმიტომ რომ ვერასოდეს ვერ წარმოვიდგენდი ასეთი ლამაზი თუ იქნებოდა და გააკეთებდნენ და რა ვიცი, ეს კონცერტი ძალიან მომეწონა. მე-13 საუკუნეში 7 ჰექტარზე გაშენებული ციხე-ქალაქი ახლა ძველ დიდებას იბრუნებს. უკვე აღდგენილია ისტორიული შენობები, ხოლო ის, რაც ისტორიამ წაშალა, თავიდან ააგეს. რაბათის კომპლექსის გახსნის საზეიმო ცერემონია გუშინ გრანდიოზული ფეიერვერკით დასრულდა.